მოკლედ ამ ახალი წლების პერიოდში საცივის და ტექნატოლიერების კვალდაკვარ ძალიან პოპულარული თემა იყო პატრიცემული ოთარი და მისი წონა. ვინაიდან და რადგანაც? ო, კიში. შემოიხედე ხოლმე სოციალურ ქსელებში და ნახავ რა ხდება. ვინაიდან და რადგანაც? ტელეკომპანია იმედი კვლავ მეორდება Well, it's a very serious thing. I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it. I'm not sure if you're going to be able to do it. ნახევარი დაიკერი ზუსტად მე ესე იგი აი პიკი მქონდა რამდენი კილო იყო 123 კილო ვიყავი ოდესაც მქონდა აი პიკი ჩემი წონის იყო ეს ესე და კამერამ დააფიქსირა კალში დაფიქსირა ხო ნუ ახლა და რამდენი დაიკერი საერთო ჯამში დაკლებული მაქვს 42 კილო 42 კილო კი ბატონო კარგი ახლა როგორ ერთი ნუცა და კარგი ინდაური ერთი ნუცა და კარგი ინდაური არა როგორ იყო იცი ანუ ზოგადად მართლა შემაწუხა ამ ზონამ. ყველას ბაცუხებს ახლა უკვე საახალწლო მეც ხოლმე უკვე ჟილეტი კონსერტამდე მეც სამაგისო არაფერი არ ქვს ახლა როგი ყურებ სამაგისო. უბრალოდ რა არის იცი რომ მართლა აი რომ მესამე სართულზე ფეხით ასვლამ რომ მომიწია და სუთხვა რომ გამიჭირდა და ხოში რომ დამეწყოდა ეს გულის რიტმი რომ ამიჩქარდა და თან არითმულად რომ აჩქარდა ეს ყველაფერი ეს ერთი ხო და ნუ მეორე ხა ვიზუალური მხარეც კი მეუბნებიან ხოლმე რომ დედა როგორი პუტკუნა იყავს აღარ მაგრამ არაფერში არ ვეტეოდი ხალხო ეს საყვარელი არ გინდოდა აბსოლუტურად ჩემი ჩაცმა აი ამდენ 4 წელი გადიოდა ეს სერიალი ხო ჩემი ჩაცმა იყო პრობლემა რა ანუ რა XXXL-ი ხო ანუ ექიმის ხალათის გარდა არაფერი არ მეტეოდა და ყველაფერი იყო და აბა ჩავაკეროთ და აბა გავზარდოთ და მივაკეროთ და გამოვალ ამ ორმა უფრო ჯანმრთელობის ანუ აი რომ ვიგზენი რომ ნუ აღარ შეიძლებოდა ხო რა თქმა უნდა აი კონკრეტულად რა პრობლემებთან ქონდა საქმე ჯანმრთელობის თვალსაზრისით ჯანმრთელობა ეს იყო ხო რომ რითიც დავიწყე მოყოლა ხო ვიცი რა იყო ადვილი დაღლა იყო და უშუალოდ იყო აი პატარა ფიზიკურ დატვირთვაზეც აი უძნობდი რომ მიუხედავთ იმისა რომ სიგარეტს არ ვეწეოდი ხო მიუხედავთ იმისა რომ და უშუალოდ ეს რაღაც გარკვეული მავნე ჩვევები არ მქონდა ამის და მიუხედავად მაინც პატარა ფიზიკურ დაატვირთვაზე აი მეწებოდა და უშოთ უგონშო ეს გადაწყვეტილება რა უნდა დაგეყო მე ცოტა როდის იყო ყვეთალე კითხვები გამიშა ყვეთალე კითხვებზე ყვეთალად გიპასუხე გეტყვი 2007-ში დაიწყო სერიალი 2007 2008 2009-ში გადავწყვიტე რომ დამეკლო პირად ცხოვებას და როლი ეჭირა ამ გადაწყვეტილებაში ანუ აი არ ვიცი რაღაცა მეუღლის ასე შემდეგ ოჯახის წევრების დამოკიდებულება. 2002-ის არასდროს არ ვთქვათ ჩემთვის, არც მეუღლეს, არც ოჯახის წევრებს, რომ დედა რამ ხელ. არა, მე უნებოდა რომ მოიმატე და ხთა ვაიმე ხა შე რო დიეტაზე არ დაჯდე და ხმას არ გაგცემ და რაც არ ყოფილა. როდის მოიმატე? ეს ერთფაშად მოიმატე თუ პერიოდულად სულიყავი ხარ? იცი რა, მე ვიყავი ასეთი, როგორც ვარ ახლა. სკოლაში, სტუდენტობის დროს მომატება დავიწყე, როდესაც უცხოეთში ვსწავლობდი ორდინატურაში, ასპირანტურაში, შესაბამისად ქონა არანორმირებული კვება, ჭამდი როცა თავისუფალ დრო გამჩნდებოდა, ჭამდი ყველაფერს, ხო? ძირითადად ეს ბუტერბროდი, ბურგერი, ღვეზელი, კარტოფილის ღვეზელი. აი ესეც და ნუ მე თბილისშიც რო ჩამოვედი, უკვე იცი რა 6 წელი რო რაღაც გარკვეული რეჟიმი გაქვს, თბილისშიც ვეღარ შევცვალე ეს რეჟიმი 2003-ში დავბრუნდი საქართველოში და ნუ ის 4 წელი კიდე დამემატა, იმიტომ რომ თავისი ხინკლებით და მონატრებული საძმაკაცოთი და ხო ხვდები ამით ყველაფერს ქართული ნოყიერი საძმაკაცოთი არაფერს უარს მაგრამ განსაკუთრებით ჩემი პრობლემა იყო იმაში რომ განსაკუთრებით მიყვარდა ცომიანი საცომეული აი განსაკუთრებით ოღონდ მე მაყურებელს დარწმუნებული ხარ ძალიან აინტერესებს ვით უმეტეს აი ამ ახალი წრის შემდეგ როდესაც მეტნაკლებად ქართველი ვერს გვიყვარს ჭამა და შესაბამისად მეც აკვაქვს კი მეც არაფერი არ დამიკლია ამ ახალ წელს აქვე ხო და ის
ეს მაინტერესებს. როგორ მოხვედი ამ წონამდე 42 კილო, როგორ დაიკელე და როგორ ინარჩუნებ? პირველ რიგში. ოთარის დიეტა გვითხარ. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ იმით, რომ თუ კი ადამიანს არ აქვს რაღაცა მართლა სერიოზული ენდოკრინული პრობლემა და მართლა საჭიროა რომ უნდა ჩაერიოს ენდოკრინოლოგია, ასეთი შემთხვევები არის და უნდა მიმართონ პროფესიონალს, ანუ თუ კი ეს პრობლემა ადამიანს არ აქვს, ყველაფერი იწყება ნებისყოფით. Absolutely, ყველაფერი, იმიტომ რომ მე შევძელი და ერთი ხა თავს კი არ ვიქებ, მაგრამ რადგანაც მეკითხებით, ამიტომ გვასურთ. რა თქმა უნდა. Შევძელი, რომ ერთი წლის განმავლობაში ყველა წვეულებაზე, დაბადების დღეზე, ახალ წელს, აღდგომას ყველგან მივდიოდი ჩემი კონტეინერით. იმიტომ რომ ვიცოდი რა დოზა ეს ერთი წელი. ერთი წელი. ხო, იმ კონტეინერში რამედო, ნახე, თავიდან დავიწყე ცილების დიეტით, ანუ ორი თვე გავაკეთე ეს ცილების დიეტა. მე ამას მიუმატე აქტიურად დავიწყე ცურვა. მიუხედავად იმისა, რომ სირბილი ჯობია, რა თქმა უნდა, და უფრო ეფექტურია. კი, წონის დაკლებისთვის სირბილი ჯობია, ვიდრე ცურვა. კი ბატონო, ორივეს თუ შეათავსებ, საერთოდ იდეალურია. ამდენ დროს ად არის. ხო, სურას უფრო ვახერხებდი, დავიწყე ცილების დიეტით და მერე გავაკეთე რა იცი რომ ანუ გამიჯუნა საკვების, ანუ რას გულისხმობ ამაში. აი შეხედე, ერთ დღეს არ უნდა მეჭამა ხორცი და კარტოფილი. აა სიტყვაზე. მოხარშული ხორციც იგულისხმება? ერთ ხო. ეს არ უნდა გეჭამა შენ გადაწყვეტ. არა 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 არა. ეს მირჩი ეს. ეს რაღაცა საკვები საკვები. აი ნახე, ერთი დღე ჭამ მარტო ხილ და ბოსნეულს. ამ დღინდას დღეს ხილ და ბოსნეული. კი ბატონო. დღეს ჭამ ხო დღეში სამჯერ ჭამ ხოლოდ ხილს და ბოსნეულს. აჰა. აქ მოხარშული კარტოფილი შედის, მიუხედავად იმისა, რომ ყველამ ვიცით, რომ მოხარშული კარტოფილი საკმაოდ კალორიულია და ზოგადად. მაგრამ ბოსტნეულია და შედის, ხო ხვდები? ანუ იქ იყო ეგრეთ წოდებული ტყუილი სუპი, ხო, ბოსტნეულის, იყო სალათი, სხვადასხვა ტიპის, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ამასთან არ უნდა შეგერია ცილა. აჰა. ავიღოთ მეორე დღე, ანუ ასეთ დღეს ვაკეთებდი კვირაში ორს. აჰა. დანარჩენი დღეები ვჭამდი ცილებს, ანუ მოხარშული კვერცხი, მაწონი, მოხარშული ხორცი, უცხიმო ძეხვი, მოხარშული თევზი, ქათმის ფილე მოხარშული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოდა ეცი ამიდა კითხვა. ეს გრძელდებოდა, ხო. მოსაზრება არსებობს და ალბათ სწორია, არ ვიცი, არ გამომისწია საკუთარ თავზე რომ ერთი რომ, ანუ არის ძალიან დიდ რესურსთან დაკავშირებული დიეტა, ერთი ფინანსური, მეორე თქვა დროის თვალსაზრისით, ხო? აი თუ არსებობს იგივე მაწონი რადგან ახსენე, უკვე ისეთი რაღაცები რაც მზა იყიდება, თქვა მაღაზიებში, ხო? შეიძლება აი ამაზე გადავიაო, თქვა ერთი თვე ვიყოთ, მხოლოდ მაწონზე, არაჟანზე. ანუ შეიძლება არ მოხარშო? როგორ არა ხა მოხარშული ხორციც იყიდება მარკეტებში, ხო? ქათმის ფილეც იყიდება, მოხარშული და ხომ არის, გამზადებული და ბოლო-ბოლო ძეხვი. და ის რომ რეალურად შეიძლება შენ გახსნებს მოხარშული ხორცი, მაგრამ მე შესაძლოა მას უხედეთ ესე სხვა თემაა, ინდივიდუალური. აი ამიტომ ვამბობ რომ ამიტომ თქვი რომ პროფესიონალის ჩართვა ძალიან ხშირად აუცილებელი. ახლა მე მაგალითად თუ ყოველთვის ციციბურას უკებს, მე ვიც კი ბატონო, მე მახტუნებს, მე მაგალითად აი ძალიან რომ გადავიტვირთები, ხო, აი ყოფილა ხოლმე რომ ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, ნუ ვერ გამიკონტროლებია, იმიტომ რომ ნუ ადამიანები ვართ, ხო, ხან სადმოხდები, ხან სადმოხდები. არ გაქვს ეს კონტეინერი? ხო, არ გაქვს ეს კონტეინერი ბოლო-ბოლო, არა? აი მე მაგალითად მე განტვირთვის დღეები ჩემთვის არის ციციბურა. ანუ მოხარშული. დღემდე გაქვს განტვირთვა? კი, კი, ვარიანტი არ არის, მე რო 2-3 დღე არ გავაკეთო, ციციბურა უზეთო. უყალაბო. ნუ ცოტა მარილს უშვები ხოლმე ახლა გემოსთვის, ჩემთვის უკვე შეიძლება. ანუ აი ზოგი ციციბურა ასუქებს, აბსოლუტურად მართალი ხარ. მე ვიცი, აი ზუსტად ვიცი რაღაცას რომ მივირთვევ. ზუსტად ვიცი მეორე დღეს მომატებული ვიქნები თუ არა. არა, ნუ ვიცი უკვე გამოცდილება მაქვს. 2009 წლიდან 10 წელია უკვე ამ რეჟიმში ვარ. ცხოველებები და კონტეინერები ახსენე და აუცილებლად მოკითხო, მე ვიცი რომ შენ როგორც ყველა ტრადიციულ ქართულ მამაკაც ძალიან გიყვარს სმაც, ნუ ზომის ფარგლებში. ზომის ფარგლებში თქო. ცხოველებაზე შენი კონტეინერით რომ მიდიოდე, კომპოტს მიდიოდე. არა, მომისმინე ის პერიოდი, როდესაც მე აქტიურ დაკლებაში ამ პერიოდში ვიყავი. რა თქმა უნდა, ახლა მე იქ არც თამადობდი და ეხლა დიდი ორი ჭიქა დამელია წითელი ღვინო, რომელიც შედიოდა ჩემ დიეტაში. ანუ შემეძლო ამის უფლება მიმეცა ჩემი თავისთვის. რა თქმა უნდა, თუ დღევანდელზე მეკითხები, დღეს ახლა თუ მიწევს მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან ერთად სუფრასთან დაждდომა და ღვინის დალევა ორ ჭიქაზე მეტის, ხო? ანუ რავშვები, საერთოდ მოკლული მაქვს, ამოღებული მაქვს ცომი.
გამორიცხული ან გვინო ან ცომი ესე ხო ან სილან ხორცეული ყველი და კიდე მშრალი გვინო და ის მცთარია ან ხი ვიტყვი მცთალი მოსაზრებაა რომ დაუშვათ ხა რადგანაც ამ თემაზეა საუბარი მე ხა ალკოჰოლის იმას კი არ ვაკეთებ პროპაგანდას და რეკლამას მაგრამ ესე შედის ხო ადამიანის რაციონში მცთარია ის იდეა რომ არაყი უფრო დიეტურია ვიდრე გვინო არა მე ვიცი აღთქმას თუ თეთრი მშრალი გვინო არის ყველაზე დიეტური სასმელი ალკოჰოლურ სასმელებს შორის. ხო, და ნაკლებ შაქარი იცავს. თეთრი შალი გვინო. არახთან დაკავშირებით მსმენია ეს მოსაზრება, რომ თითქოს რა ცხიმს წვავს, იმიტომ რომ სპირტის შემცველობა მაღალი აქვს. ეს არის მიწი, ხო? ცხიმს წვავს ლიმონი. არა, ცხიმს წვავს ლიმონი, მართალია. და ანანასი. როგორ ხდებიოთ, არა? ანანასი. ერთი თავი და თავი. ჩავეკითხო, ნამოსთან ჩავეკითხეთ, კი ბატონო. ღამე, გვიან ჯამა. ამასთან დაკავშირებით რა სიტყვი? მე პირადად ვიცი რომ ვისაც ნორმ არ აქვს ძალიან გადაჭარბებული წონა შეუძლია უბრალოდ საღამოს არ ჭამოს და ამით რაღაცნაირად მინიმუმ შეინარჩუნოს თავი. ანუ სულ შეერი კუჭიც არ შეიძლება, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ხო ელემენტარულად გამოგვეყოფა ხო კუჭის წვენი, რომელიც ძალიან ძალას შეიცავს აშკილოს არა, ამ აშკილორმა რაღაცა უნდა გადაამუშაოს. თორემ მე უკვე ჩვენი კუჭის ლორწოვანზე მიადგება და იქ დაიწყებს რაღაც ცუდ ქმედებებს, ხო? რაც აზიანებს კუჭის კერძს. აი მაგალითად ესეც არაჩვეულებრივი მეთოდია. მე ვიცი რომ შენ აკეთებ ამას 7-ის მერე, ხო? 7-ის მერე 6-ი, ზოგი 5 საათის მერე არ ჭამს, მაგრამ 5 საათამდე 3ჯერ ახერხებს რომ დაუშვათ ბრეკფასტი, ლანჩი და ალბათ ისიძინებ ხო? აა, ამას დავაჭერ რა უნდა. ხა, ყველას თავში რადგანაც დაძინებ. იცი რა არის? პირველ რიგში ენდოკრინოლოგმა რომ ნახოს არის ძალიან კარგი კერა, ხო? რომ უნდა გამოირიცხოს რომ შენ არაფერი არ გჭირს სერიოზული დაავადება, რომელსაც არ ჭირდება ექიმის ჩარევა. ეს ჩარევებზე გადავედით, ხო? ანუ მაშინ ჩარევა ჩამოვაყალიბე, რეკომენდაცია. კი ბატონო, პირველ რიგში რამდენიმე რეკომენდაცია. მე არ ვარ, კი, ექიმი ვარ, მაგრამ პროფესიით ენდოკრინოლოგი არ ვარ. ჩემი გამოცდილებით გეუბნებით, რომ პირველ რიგში რომ არა გვაქვს არანაირი სერიოზული პრობლემა, ეს ერთი. მეორე, ანუ დიეტა კი არის და უშუალოდ სასარგებლო დაკლება, მაგრამ ზოგი ადამიანისთვის დიეტაც არ შეიძლება. ისეთი და უშუალოდ რაც მე გავაკეთე, შეიძლება სხვისთვის ეს საზიანო იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას კუჭის დაავადება ქონდეს, 12 გოჯას რაღაც პრობლემა ქონდეს, რაღაც რეფლუქს, ეზოფაგიტი არის ასეთი დაავადება, რომელიც თოსაც აუცილებლად რაღაც თუ არ მიიღეს. ამ ტიპური გადაწყვეტილებები არ უნდა მიიღო. უნდა გამორიცხო ყველაფერი, რომ შენ არ გჭირდება მართლა ექიმის ჩარევა და უბრალოდ გჭირდება დაკეტვა, გამიგე და ხო, მე რე იყებ და ნუ მე რე ყველაფერი არის ნებისყოფა რა. მესამე ნებისყოფა. მესამე ნებისყოფა და ხო და მეოთხესაც გეტყვი რომ აუცილებლად ჩვენ ხო ყველაფრისთვის ვიხდით ხო? ანუ ყველა სიამოვნებისთვის რაღაცას ვიხდით და რაღაცას გავცემთ და რაღაცას გავიღებ. ხო, ანუ ერთი დღე, ორი დღე მე მესმის, რა თქმა უნდა, ახლა ჯვარი გწერია რომ დაბადების დღეზე არ დაგყვადიჟონ და ახალ წელს მეგობრებთან ერთად არ შევხვდეთ და ოჯახის წევრებთან ერთად და რა თქმა უნდა ამას ყველაფერს თავის დრო აქვს, მაგრამ უნდა იცოდე რომ შენ ამის შემდეგ საფასურს იხდი და უშუალოდ ორი დღე მე რომ მივცემ ჩემ თავს უფლებას რომ დავარღვიო ყველაფერი და აი ჩემს გემოზე და ჩემს სიამოვნებაზე იყო, მე უკვე ვიცი რომ ახლოესის სამი დღე უნდა განთქვა გავაკეთო და ხო უნდა მოვკეტო და დავკეტო ყველაფერი. ერთია რომ ნებისყოფა ნამდვილად აუცილებელია და ჩემთვის პირველი არის ამ ყველაფერში ასეთი დიეტის დროს და მეორე ალბათ ის რომ ყველაფერი არის ჩვევა და ჩვენ ამ ჩვევების გამომუშავება საბედნიეროდ შეგვიძლია და მგონია რაღაცა თავიდან ჭირს და მე შეიძლება რომ აი რასაც ჩვენ ამბობ უკვე იცი რომ კვირაში ორი დღე უნდა გქონდეს გან ხო, ეს რა ამატებ უკვე რომ ძალიან მარტივია. გასულია 4 თვე, 5 თვე უკვე ამ ხელას სტაჟი დააგროვე, ამის გაფუჭება და ჩამოშლა და აი დღევანდელი გადმოსახედი და მე პირადად ვერ წარმომიდგენია რას ნიშნავს რომ არ უჭამო ღამის საათებში, არამ თუ საღამოსი ღამის საათებში. შენ ვერ წარმოიდგენ, იმიტომ რომ შენ ეს არ გჭირდება, თუმცა არანაირად არ გაწუხებს. ხო, მაგრამ იქამდე მივდივართ ამ შემთხვევაში ჩემ თავზე ვცაუბრობ რომ ასეც არ არის, იმიტომ რომ შეიძლება როგორც ჩვენ თქვი რომ რაღაც პერიოდში მოიმატა, სადღაც უცებ შემაწყოს და აქამდე რო არ მივიდეთ. კი, ამიტომ აკამდე რო არ მივიდეთ, ალბათ ჯობია რომ თადარიგი დავიჭიროთ თავიდანვე და ჯანსაღი ცხოვრება და სწორი ჩვევები ჩამოუყალიბოთ და